Ჩვენს დიალოგებს, დებატებსა და დისკუსიებს, რომლებიც ვფიქრობთ, რომ სისტემატურად გაიმართება, სახელად დავარქვით ასპარეზი. ასპარეზი მოგეხსენებათ არის ადამიანების მონაცემებისა და შესაძლებლობების წარმოსაჩენი ადგილი. ვფიქრობ, ჩვენ ასპარეზზე ვისაუბრებთ საქართველოს აღმშენებლობისა და კეთილდღეობისათვის საჭირო კონცეფციების, პროგრამებისა და პროექტების შესახებ. აღნიშნულ პროდუქტს კი საჯაროდ თქვენთან ერთად და თქვენი აქტიური თანამონაწილეობით შევქმნით თქვენი მოსაზრებების, კომენტარების მიღებისა და გაზიარების გზით. ხოლო შემდგომ ერთობლივად განვახორციელებთ, რადგან დარწმუნებული ვართ, რომ ამ დისკუსიებსა და დებატებში შეიქმნება ადამიანების ის ბირთვი, რომელიც საქართველოს აღმშენებელ კადრებად გადაიქცევა. ჩვენმა თანამოაზრეებმა კარგად იციან, რომ ჩვენს ორგანიზაციას საქართველოს კეთილდღეობის პარტია რეალისტები ქვია, რადგან მიგვაჩნია, რომ საქართველოს კეთილდღეობა არის მისი თითოეული მოქალაქის საფიქრალი და საზრუნავი საგანი. რადგან ქვეყნის კეთილდღეობაში გულისხმება სახელმწიფოსა და მოქალაქის უსაფრთხოება, საზოგადოების საყოველთაო სოციალურ-ეკონომიკური უზრუნველყოფა, დემოგრაფიული პრობლემების აღმოფხვრა, რასთანაც დაკავშირებითაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ საქართველოს უახლოეს 30-50 წელიწადში უნდა გახდეს მინიმუმი 10-15 მილიონიანი მოსახლეობის მქონე ქვეყანა, უმთავრესად მკვიდრი მოსახლეობის პოპულაციის გზით, რაც უზრუნველყოფს ეროვნული წარმოების განვითარებისათვის შესაბამისი კადრების დაკომპლექტებას, საკუთარი სტაბილური სამომხმარებლო ბაზრის ჩამოყალიბებას, მრავალრიცხოვანი ბრძოლისუნარიანი შეიარაღებული ძალის შექმნის შესაძლებლობას, მეცნიერებაში, ხელოვნებასა და სპორტში, მასობრივად ნიჭიერი ახალგაზრდობის შემოდინებასა და საერთოდ ქვეყნისა და ერის სიცოცხლის უნარიანობისა და პერსპექტივის ზრდას. კონკრეტულად საქართველოს დემოგრაფიული მდგომარეობის გამოსწორების შესახებ გაგვაჩნია რეალისტურად განხორციელებადი იდეები და მოსაზრებები, რომელთა შესახებაც ცალკე თემატურ გადაცემაში ვისაუბრებ. საქართველოს ამგვარი კეთილდღეობა შესაძლებელია მხოლოდ არსებული ვითარებისა და მოვლენების რეალურად აღქმისა და გაანალიზების შემდგომ, სწორად შემუშავებული გეგმებისა და ამოციანების განხორციელებით. საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვების ამ 30 წლის მანძილზე უამრავი კატასტროფული დარტყმა მიიღო. სამოქალაქო ურთიერთდაპირისპირება და სისხლისღვრა, ხელისუფალთა უგუნური პოლიტიკის შედეგად აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის ტრაგიკული მარცხის მომტანი კონფლიქტები, დიქტატორული პოლიციური რეჟიმის მასშტაბური რეპრესიები, ხელისუფლების მიერ ხალხის ძარცვითა და უპასუხისმგებლო მმართველობით გამოწვეული მასობრივი უმუშევრობა და სიღატაკე, რომელიც მეტნაკლები მასშტაბით ამჟამადაც გრძელდება ქვეყანაში. ყოველი ამით გამოწვეული დემოგრაფიული გადაშენების საფრთხეში ქვეყნის ჩაგდება. დღეს გსურს ვისაუბროთ სახელმწიფოს ეკონომიკური პოლიტიკის შესახებ. ეკონომიკა ის ძირითადი ბაზისია, რომელსაც ეფუძნება სახელმწიფო, რომლის სისუსტის შემთხვევაში სახელმწიფო სუსტება და ყოფნა არ ყოფნის საფრთხის წინაშე დგება, რადგან სწორედ სახელმწიფოს ეკონომიკის სიმძლავრეზეა დამოკიდებული მისი მოსახლეობის კეთილდღეობა, კულტურული აღმავლობა, თავდაცვის უნარიანობა და სამომავლო პერსპექტივები. კრეატიული, არასტანდარტული ფინანსურ-ეკონომიკური პოლიტიკის გატარების გარეშე ჩვენ ისევ გასული 30 წლიანი რეალურად არაგანვითარებადი ეკონომიკის პირობებში ვიქნებით, როცა რადიკალურად უკეთესი შედეგები არ გვექნება, ანუ ყოველწლიურად კვლავ მაქსიმუმი 3-4%-იანი ეკონომიკური წინსვლის მაჩვენებლებით მოგვაწონებენ თავს, რაც არაფერს არ შეცვლის და ისევ უმუშევრობისა და სიღატაკის ხვერპლი იქნება საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა. არადა ეკონომიკის წელიწადში მინიმუმი 10-15%-იანი ზრდის გარეშე კიდევ მრავალი ათწლეულის მანძილზე ვერ შეიქმნება ის პირობები, რომელიც ქვეყნისა და ხალხის კეთილდღეობასა და სასიცოცხლო პერსპექტივებს შექმნის, როგორც ეს განვითარებულმა სხვა ქვეყნებმა გააკეთეს. სახელმწიფოს ეკონომიკის ეფექტური მართვა მთავრობის ფუნქციათა შორის ერთ-ერთი უმთავრესი და ურთულესია. მისი სირთულე იმითაც არის გამოწვეული, რომ მსოფლიოში არ არსებობს აღიარებული ეკონომიკური კონცეფცია, რომელიც მთლიანად მსოფლიოსა და ცალკეულ სახელმწიფოთა წარმატებული ეკონომიკური განვითარების გარანტია იქნებოდა. ამიტომ ხელისუფლებაში მოსვლის განზრახვის მქონე პოლიტიკური ძალების ვალდებულებაა შექმნან და ხალხს გააცნონ ისეთი ეკონომიკური პროგრამები, რომელშიც კონკრეტულად საქართველოს ეკონომიკური აღმშენებლობის ორიენტირები თვალსაჩინოდ იქნება ჩამოყალიბებული იმ დადებით გამოცდილებათა საფუძველზე, რომელიც მსოფლიოს წამყვან ეკონომიკებს გააჩნიათ. ძრული ნათქვამია, რომ თუ ხალხი არ ინტერესდება პოლიტიკით, მაშინ თავად პოლიტიკა დაინტერესდება ხალხით, რაც იმას ნიშნავს, რომ ხალხისგან არაკონტროლირებადი პოლიტიკა მის უმრავლესობას მტკივნეულ და სასიკვდილო დარტყმებს აყენებს. ამიტომ საკუთარი მომავლის მიმართ პასუხისმგებლობის მქონე ამ მომრჩეველთა ვალდებულებაა, რომ
გაეცნოს საარჩევნო პროგრამებს და იმ პოლიტიკურ ძალას დაუჭიროს ხარი, რომელიც სანდო და ღირსეული ადამიანების კრებულს წარმოადგენს და რომლის პროგრამაშიც ქვეყნის ეკონომიკური განვითარების უკეთეს პერსპექტივას დაინახავენ. პოლიტიკური ძალების მიმართ ამომრჩეველთა სწორედ ამგვარი მიდგომა განაპირობებს ქვეყნის ნამდვილ დემოკრატიულ განვითარებას, კლანური ოლიგარქიული მმართველობისათვის სოციალური დასაყრდენის მოსპობას და სამართლიანობასა და კეთილდღეობაზე დაფუძნებული სახელმწიფო ჩამოყალიბებას. ზოგადად სახელმწიფო ეკონომიკის მართვა პოლიტიკურ საქმიანობას წარმოადგენს და ამიტომ წარმატებული ეკონომიკის აღშენობა სწორედ პოლიტიკოსთა ფუნქციაა და არა ვიწრო სპეციალობის ეკონომის პროფესიონალებისა, რადგან სწორედ პოლიტიკოსებმა უნდა შეაფასონ ქვეყნის განვითარების პოტენციალი და მასზე დაყრდნობით აირჩიონ ეკონომიკის მშენებლობის ის მოდელი, რომელიც შეესაბამება ქვეყნის გეოპოლიტიკურ მდგომარეობას, მის ბუნებრივ პოტენციალსა და შესაძლებლობებს და ათას ნიუანსს, რომლის გააზრება და გათვალისწინება სწორედ პოლიტიკოსების საქმეა. ქართული ეკონომიკის პროგრესის გზაზე დაყენებასა და მოდერნიზებას ველოსიპედის თავიდან გამოგონება არ სჭირდება. ამ მიზნით ეკონომიკური რეფორმების სწორედ ის კონცეფცია უნდა იქნას გამოყენებული, რომელთა საფუძველზე მოხერხდა ძალიან მოკლე ხანებში ევროპისა და აზიის ქვეყნებში ეკონომიკური სასწავლის განხორციელება. 1953 წელს ცნობილი ამერიკელი ეკონომისტი ჯონ მეინარდ კეისი აცხადებდა, ცენტრალური ბანკის საკრედიტო ექსპანსიას სასწაულებს ახდენს, ქვას ყურად აქცევსო. კეისი გულისხმობდა წარმოების განვითარებისათვის იაფი ანუ დაბალპროცენტიანი საკრედიტო რესურსის რეგულირებად გამოყენებას, რაც შემდგომში კეინსიანიზმად მოინათლა. შემდგომ აქტიურად ეს მეთოდი მეორე მსოფლიო ომში გაპარტახებულმა იაპონიამ გამოსცადა. 1953 წელს იაპონიაში ამერიკის ოკუპაციური ხელისუფლება გაუქმდა. ეროვნულმა ხელისუფლებამ ეკონომიკის აღმავლობის მიზნით გააზრებული რეფორმები განახორციელა. გადასახადების შემცირდა და ცენტრალიზებული დაგეგმვა გაძლიერდა, როგორც სოფლის მეურნეობის სექტორში, ასევე ფოლადის, ელექტროხელსაწყოების, ავტომობილების წარმოებასა და გემთმშენებლობაზე დიდი სახელმწიფო სუბსიდიები გამოიყო. აღნიშნული ეკონომიკური პოლიტიკის შედეგად 1959-61 წლებში იაპონიის ემშეპი ანუ მთლიანი შიდა პროდუქტი 15%-იანი ყოველწლიური მატება მიიღო, ხოლო 1965 წლიდან მომდევნო 5 წლის განმავლობაში ემშეპი წელიწადში 10%-ზე მეტით იზრდებოდა. იაპონიის ეკონომიკა მუდმივად რომ ამგვარი ტემპით ვერ განვითარდებოდა, ეს არ არის გასაკვირი. მას უკვე გააჩნია განვითარებული ქვეყნებისათვის დამახასიათებელი მაჩვენებლები, რაც წლიურად 1-2% შეადგენს. დღეს გამეფებული ეკონომიკური ხედვის საწინააღმდეგოდ ის დასკვნა უნდა გავაკეთოთ, რომ ეკონომიკური წარმატების მისაღწევად ლიბერალური ანუ საბაზრო ეკონომიკაში სახელმწიფოს ჩაურევლობის პოლიტიკის ნაცვლად უნდა ვაღიაროთ ეკონომიკური პროტექციონიზმი, ინდუსტრიალიზაცია, ბაზრის კონტროლი და ექსპორტის სტიმულაცია, რომლის საფუძვლები ჩამოყალიბებული ჰქონდა მე-19 საუკუნეში მოღვაწე გამოჩენილი გერმანელ ეკონომისტ ფრიდრიხ ლისს. ფრიდრიხ ლისი თავის ძირითად ნასრომში პოლიტიკური ეკონომიკის ნაციონალური სისტემა წერდა. ეკონომიკის განვითარებაში ვინც მაღალ სიმაღლეებს მიაღწია, მათი საყვარელი მანევრია იმ კიბის გადაგდება, რომლის საშუალებითაც ისინი ამ სიმაღლეზე ავიდნენ, რათა სხვამ ვერ შეძლოს მათი წარმატების გამეორება. სწორედ ამ კიბის გადაგდების ტაქტიკა აირჩია დასავლეთმა განვითარებადი ქვეყნებისათვის, ის რაც თითქმის 2 საუკუნის წინ შეამჩნია ფრიდრიხ ლისტმა. ლისტი მართებულად მიიჩნევდა, რომ შეიძლება მივიღოთ წესად, რომ ერი მით უფრო მდიდარი და მძლავრია, რაც უფრო მეტ სამრეწველო ნაწარმს გაიტანს საზღვარგარეთ და რაც უფრო მეტ ნედლეულ შემოიტანსო. მას მიაჩნდა, რომ თავისუფალი ვაჭრობის პრინციპი, საყოველთაო, ტოტალური დაწესება და საბაჟო გადასახადების მაქსიმალური შემცირება აძლიერებს იმ სახელმწიფოს, რომელიც ხანგრძლივად და წარმატებით მიდის საბაზრო ეკონომიკის გზით, მაგრამ ამასთან ერთად ასუსტებს და ეკონომიკურად და პოლიტიკურად ძირს უთხრის იმ სახელმწიფოს, რომლის ეკონომიკა იმყოფება ჩანასახის მდგომარეობაში. ლისტი ასევე თვლიდა, რომ საჭიროა იმის გარკვევა თუ როგორ განვავითაროთ კონკრეტულ ქვეყანაში საბაზრო ურთიერთობები ისე, რომ საბაზრო კუთხით უფრო განვითარებულ სახელმწიფოსთან ურთიერთობაში მან არ დაკარგოს საკუთარი სამეურნეო და სამრეწველო სუვერენიტეტი და ეროვნული დამოუკიდებლობა. ის ამტკიცებდა, რომ სახელმწიფოთა ეკონომიკურ ურთიერთობებში თავისუფალი ბაზარი არის ის ინსტრუმენტი, რომელიც მდიდრის უფრო გამდიდრებისა და ღარიბის უფრო გაღატაკების პრინციპით მოქმედებსო. განხილული ანალიზით მივდივართ იმ დასკვნამდე, რომ ქვეყნის ეკონომიკის სწრაფი განვითარებისათვის საქართველოში ახალი ეკონომიკური იდეოლოგიის დანერგვა საჭირო. კონკრეტულად კი ეროვნულ ეკონომიკაში აუცილებელია დიდი ფინანსური ემისიის განხორციელება და ეს უნდა მოხდეს მთავრობის მიერ
კარგად დაგეგმილი პროგრამებისა და კონკრეტული პროექტების მიხედვით. ამ მიზნით სახელმწიფო ბანკი და ფინანსთა სამინისტრო მთავრობის სრულ დაქვემდებარებაში უნდა გადავიდნენ და მოემსახურონ ეკონომიკის განვითარების სამთავრობო პროგრამის განხორციელებას, ანუ თავიანთი ბუნებრივი ფუნქცია უნდა შეასრულონ. მაშასადამე აღნიშნული სამთავრობო სტრუქტურები უნდა გამოვიდნენ საერთაშორისო ორგანიზაციების მიმართ დაქვემდებარებული მარიონეტული მდგომარეობიდან, კონკრეტულად ეს ეხება მსოფლიო ბანკსა და სავალუტო ფონდს, რომლებიც როგორც წესი თავიანთ ვასალურ ქვეყნებში ეკონომიკის რეალური აღმავლობის წინააღმდეგ გამოდიან, რომ მსოფლიო ბაზარზე ახალი კონკურენტები არ გამოუჩნდეს დასავლეთის ეგრეთ წოდებულ ოქროს მილიარდის ეკონომიკას. საბანკო სისტემის რეგულირების საფუძველზე უნდა განხორციელდეს საპროცენტო განაკვეთების მინიმუმამდე შემცირება, რაც გამოიწვევს ეროვნული წარმოების განვითარებისათვის სამამულო ინვესტიციების, ანუ კრედიტების ხელმისაწვდომობას. აღნიშნული საწინააღმდეგო პოლიტიკა, რაც საბანკო სისტემის მიერ ამჟამად ხორციელდება, არის ქვეყნის ეროვნული ბანკისა და მისი ხელშეწყობით კომერციული ბანკების კომპრადორული მოღალატეობრივი პოლიტიკის შედეგად საქართველოს ეკონომიკის წინააღმდეგ განზრახი მავნებლობა, რის გამოც ეროვნული ეკონომიკა რეალურად სტაგნაციასა და კრიზისშია ჩავარდნილი. მაგალითად, ინდოეთსა და ჩინეთში ეროვნული ანუ ცენტრალური ბანკი არის ნაციონალიზებული. აკრძალულია ფულით სპეკულაცია, ანუ კომერციულ ბანკებს კი არ აძლევს ცენტრალური ბანკი ფულს, რომლებიც მერე ყიდულობენ უცხოურ ვალუტას და ამით აუფასურებენ ეროვნულ ვალუტას. არამედ პირდაპირ წარმოებაში დებენ ფულს. ეს ნიშნავს, რომ ცენტრალური ბანკი მთავრობას უნდა აძლევდეს ფულს დიდი ეკონომიკური პროექტების განსახორციელებლად. მაშასადამე, ვითომ საბაზრო ეკონომიკის პრინციპების ერთგულების გამო, მხოლოდ კერძო ბიზნესისთვის ქვეყნის ეკონომიკის განვითარების ფუნქციის მინიჭება არის ეკონომიკის განვითარების მსოფლიო ისტორიისა და გამოცდილების სრული უგულვებყოფა და მტრულად განწყობილი ძალების მიერ ზიანის მომტანი ეკონომიკური თეორიებით განვითარებადი ქვეყნების მოხრჩობის პოლიტიკა. სახელმწიფოს მიერ სტრატეგიული დაგეგმარების პოლიტიკის გარეშე არანაირი ხელშესახები ეკონომიკური წარმატება არ გვექნება. მხოლოდ ამგვარი პოლიტიკის გატარების შემთხვევაში სახელმწიფო ფინანსები იმუშავებს ქვეყნის ეკონომიკისა და ეროვნული ინდუსტრიის ნახტომისებურად განვითარებაზე, რაც იმას ნიშნავს, რომ ეროვნული ბიუჯეტიდან უნდა ხდებოდეს ასიგნირება და სუბსიდირება ახალი საწარმოო ტექნოლოგიების დანერგვისა და განვითარებისათვის და შესაბამისი კადრების მომზადებისათვის. ხელისუფლებას არ უნდა ეშინოდეს ბიუჯეტის დეფიციტისა, როცა ის ქვეყნის ბიუჯეტიდან ინდუსტრიალიზაციისთვის დიდ თანხებს გამოყოფს, რადგან ეს არის მომავლის ეკონომიკის აღმავლობისთვის გამოყოფილი თანხები, რომელთა საშუალებითაც ეს აშენებული და ამუშავებული ქარხანა ფაბრიკები ბიუჯეტში შეტანილი გადასახადებით ძალიან მალე უკან დაუბრუნებენ ბევრად მეტ თანხას სახელმწიფოსა და მის ბიუჯეტს. აქ ეკონომის ლიბერალისტები წივილ-კივილს ატეხავენ, რომ ეროვნულ ეკონომიკაში სახელმწიფო ინვესტიცია მასშტაბური კონცეფციის მასშტაბური კორუფციის საშუალებით ქარისგან წაღებულ ფულს დაემსგავსება და სიკეთის მომტანი არ იქნება. ამ უგუნურების საპასუხოდ არსებობს სამხრეთ კორეის ეკონომიკის არნახული მასშტაბით განვითარების სახელმწიფო დაგეგმარების წარმატებული ექსპერიმენტის გამორჩეული მაგალითი. მე-20 საუკუნის 60-იან წლების დასაწყისში სამხრეთ კორეის რესპუბლიკა იყო ერთ-ერთი უღარიბესი ქვეყანა. ერთსულ მოსახლეზე წელიწადში $80 შემოსავლით ჩამორჩებოდა აფრიკის უღატაღეს ქვეყნებს, ნიგერიასა და ეთიოპიას. მას არც მდიდარი წიაღისეული გააჩნდა. კორეის დედაქალაქ სეულში კი ერთი მრავალსართულიანი შენობაც კი არ იყო აშენებული. არ არსებობდა წყალგვაყენებელობა და ელექტროენერგიაც კი მხოლოდ რამდენიმე საათით მიეწოდებოდა ქალაქს. ყველაფერი კი 1961 წელს დაიწყო, როცა სამხედრო გადატრიალებით ხელისუფლებაში მოსულმა რეჟიმმა პირველ რიგში შექმნა ეკონომიკური დაგეგმარების სახელმწიფო საბჭო და მისი რეკომენდაციით ჯერ მსუბუქი მრეწველობის განვითარება შეუწყო ხელი და მალე კორეულმა საფეიქრო ნაწარმმა და ტანსაცმელმა მსოფლიო დაიპყრო თავისი სიაფითა და ხარისხით, მათგან მიღებული ფინანსების მობილიზაციით კი განავითარეს მეტალურგია, მანქანათმშენებლობა, გემთმშენებლობა, რომელიც მსოფლიო ბაზრის 30-40% ფლობს, ხოლო მობილური ტელეფონები მსოფლიო ბაზრის ამავე დროს მნიშვნელოვან ნაწილს. ქვეყნის პოლიტიკური ხელმძღვანელობის მიერ შექმნილი და შერჩეული იქნა პრივილეგირებული კომპანიები. ამ კომპანიებს ეძლეოდათ შეღავათიანი კრედიტები და სახელმწიფო შეკვეთები. ასე ჩამოყალიბდა დიდი კორეული ინდუსტრიული კორპორაციები, Hyundai, Samsung, Daewoo, LG და სხვა. ისინი ძირითადად ექსპორტზე იყვნენ ორიენტირებული და ექსპორტის 30%-იან ყოველწლიურ ზრდას აღწევდნენ, ხოლო ქვეყნის ემშეპის ყოველწლიური ზრდა 10% შეადგენდა. ამავე დროს საწყის ეტაპზე უცხოური საქონლის ექსპანსიისგან საკუთარ ბაზარსაც იცავდნენ. სამხრეთ კორეის ეკონომიკური სასწაულის მთავარი შემადგენელი იყო ასევე
კორუფციასთან დაუნდობელი ბრძოლა, რომლის შედეგადაც დაუპატიმრებიათ პრეზიდენტებიც, ministrებიც და დეპუტატებიც. ამავე დროს სახელმწიფოს ბიუჯეტიდან განათლებასა და სამეცნიერო გამოკვლევებზე გამოყოფილი ფინანსებით სამხრეთ კორეა ერთ-ერთ პირველ ადგილზეა მსოფლიოში. ასევე განსაკუთრებულ ყურადღებას იქცევს მალაიზია, რადგან მან შეძლო გლობალისტურ ეკონომიკურ ცენტრებთან დაპირისპირებაში გამარჯვებული გამორხულიყო აზიის ამ უაღრესად ჩამორჩენილი ქვეყანას 1991 წელს სათავეში ჩაუდგა ჯანსაღი ნაციონალური იდეების მქონე პიროვნება. მალაიზია იმ დროს ეთნო და რელიგიური კონფლიქტების ღრუბლზე იდგა. მალაიზიელთა ლიდერმა რელიგიაც კი ეროვნული სახელმწიფოებრიობის მშენებლობის საქმეში ჩააყენა, თუმცა იცავდა სხვა დიასპორების, ჩინელებისა და ინდოელების ინტერესებსაც. მალაიზიელთა ლიდერი ამბობდა, თუ კაპიტალისტურ სისტემას გამოვიყენებთ, როგორც საჭიროა, მაშინ ის უზრუნველყოფს თითოეულის კეთილდღეობასო. გეგმიური და მობილიზებული ეკონომიკის საფუძველზე, რაც ეკონომიკის წინსვლაში სახელმწიფოს როლის დას გულისხმობს და სრულად ეწინააღმდეგება ლიბერალისტური ეკონომიკის პრინციპებს, მალაიზია ბოლო ათწლეულებში არნახულ წარმატებებს აღწევს არა მარტო აგრარულ სფეროში ამ სრულ მრეწველობაში, არამედ ელექტროტექნოლოგიურ წარმოებასა, მეტალურგიასა და მანქანათმშენებლობაში. ეს კი ეფუძნება პარალელურად თანამედროვე საგანმანათლებლო და სამეცნიერო ცენტრების შექმნასა და განვითარებას. იმავე პერიოდში არანაკლები ტემპებით ვითარდებოდა ინდონეზიაც, რომლის მოწინავე მანქანათმშენებელი, გემთმშენებელი და თვითმფრინავმშენებელი მრეწველობაც კი შექმნა, რასაც ის მსოფლიო ბაზარზე დასავლეთის ანალოგიური პროდუქციის კონკურენტად შეეძლო ექცია. ამის გამო დასავლეთის ტრანსნაციონალურ კორპორაციებმა 1997 წელს ფინანსური სპეკულაციებით მოაწყვეს ცნობილი აზიური კრიზისი, რომლის შედეგადაც ინდონეზია იძულებული გახდა აეღო სავალუტო ფონდისგან 53 მილიარდი დოლარი კრედიტი. ამის პირობა კი მისი ეკონომიკისთვის იყო კატასტროფული, რადგან ამ პირობის მიხედვით ინდონეზიას უარი ათქმევინეს საკუთარი მრეწველობის განვითარებაზე, კონკრეტულად თვითმფრინავმშენებლობასა და ავტომანქანების წარმოებაზე. მალაიზიის ლიდერი კი სხვაგვარად მოიქცა. მან აკრძალა ვალუტის სპეკულანტური ვაჭრობა, ბირჟაზე და არც მსოფლიოს სავალუტო ფონდისთვის მიუმართავს კრედიტებისთვის. ამის შესახებ ქვეყნის ლიდერი ამბობდა, მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ თუ ჩვენ დასახმარებლად მიმართავდით მსოფლიო სავალუტო ფონდს, ისკენად ჩვენ მუდმივად მოგვიწოდებდნენ, მაშინ ეს გაანადგურებდა არა მარტო მალაიზიის ეკონომიკას, არამედ მთელი მალაიზიის ნაციასა და საზოგადოებას. შედეგებიც შესაბამისია. მალაიზიის MŠP მუდმივად მზარდია და ამჟამად ერთ კაცზე 17,000 დოლარია, ხოლო ინდონეზიის კი მხოლოდ 4,000 დოლარი. ისევე როგორც თითქმის საქართველოშია. მეტად საინტერესოა მალაიზიის პრემიერის მიმართვა სავალუტო ფონდის ხელმძღვანელებისადმი. თხოვთ მოგცეთ უფლება თავად გადავწყვიტოთ ჩვენი ნაციონალური და სოციალური პრიორიტეტები. ნუ ელოდებით, რომ ეკონომიკური ლიბერალიზმის პრინციპების პატივისცემის გამო იგნორირებას გაუკეთებთ ჩვენი ხალხისა და ქვეყნის ინტერესების უცხოელთა სასარგებლოდ. თხოვთ მუშეურად ვთხოვთ, ნუ გვახვევთ თავს თქვენ შეხედულებებს. ასევე მისი სიტყვებია, თუ სამხრეთ აღმოსავლეთ აზიის ქვეყნების მთავრობები არ გაერთიანდებიან საშიშროების წინაშე, მაშინ საერთაშორისო ბანკები და ტრანსნაციონალური კორპორაციები გააგრძელებენ სრულიად მსოფლიოს მართვას. ძლევამორსილი ადამიანები ხომ ვერასოდეს გაუგებენ სუსტებს. მალაიზია დემოგრაფიული კუთხითაც მისაბაძი ქვეყანაა. 1957 წელს მისი მოსახლეობა 4,5 მილიონი იყო, ხოლო ამჟამად 30 მილიონიანი ქვეყანაა და მათი მიზანია, რომ 70 მილიონი გახდეს, რათა მის ეკონომიკას საკუთარი გარანტირებული სამხმარებლო ბაზარი ჰქონდეს. გაქანებული ლიბერალიზმის პირობებში პროდასალური პროლეტარიატა ფემინისტური თუ გენდერული უფლებების დაცვის მოტივით შედეგიანი დემოგრაფიული პოლიტიკის გატარების უფლებასაც არ მიცემს რეალურად დემოგრაფიული გადაშენების გზაზე მდგომ საქართველოს. ზოგიერთი ჩვენებური ლიბერალისტი კონფორმისტულ ფატალისტური მოსაზრებებით ამართლებს კიდეც საქართველოს გადაშენების პროგნოზებს, რომ ეს თურმე ცხოვრების კანონზომიერება, ძლიერი ჯაბნის სუს და სოციალურად აქტიური სხვაერები თუ დაიკავებენ ჩვენს ადგილს, ამაში არც არაფერია ტრაგიკულიო. ამიტომ ყოველგვარი მოკიბულის გარეშე უნდა ითქვას, რომ გლობალისტური ცენტრებიდან თავს მოხეული ფსევდოლიბერალიზმი არა მარტო ეკონომიკური კრიზისისა და გაღატაკების იდეოლოგია საქართველოში, არამედ დემოგრაფიული გადაშენების ხელშემწყობი იდეოლოგიაც არის. ყოველი ზემოთქმულიდან გამომდინარე, ქართველი ხალხის ამოცანა თავი დააღწიოს ფსევდოლიბერალისტური იდეოლოგიის არტახებს, რომელიც არა მარტო ბოჭავს მის ეროვნულ ენერგიას, არამედ მისი განადგურების მექანიზმს წარმოადგენს. ფაქტია, რომ იმ ქვეყნებში, სადაც არსებობს
შერეული ეკონომიკური სისტემა, ანუ კაპიტალიზმისა და სოციალიზმის ჰიბრიდი, ასეთ ქვეყნებში ყველაზე მეტად არის დაცული საზოგადოების დიდი უმრავლესობის ინტერესები და კეთილდღეობის ყველაზე მაღალ დონეს სწორედ ამ ქვეყნებმა მიაღწიეს. ჩინეთის მაგალითით სახეზია გააზრებული რეფორმების ჩატარების შედეგად, რაც სწორედ ეკონომიკის შერეული სისტემის დამკვიდრებაში გამოიხატება, მიუხედავად მოსახლეობის განსაკუთრებით დიდი რაოდენობისა, მაინც ახერხებს ინტენსიურად საკუთარი ხალხის ცხოვრების დონის ამაღლებას. ასე რომ რომელ ქვეყანაშიც მოსახლეობის უდიდესი ნაწილი არის სოციალური უზრუნველყოფის მაღალი სტანდარტების დონეზე დაკმაყოფილებული, იქ სახელმწიფო ახორციელებს შესაბამის სოციალურ-ეკონომიკურ პოლიტიკას, გადასახადების რეგულირების გზით, ბიზნესის ხელშეწყობის ღონისძიებების საფუძველზე, სამუშაო ადგილების შექმნით, სახელმწიფო რესურსების სტრატეგიული ნაწილის ფლობითა და მისი შემოსავლების მოსახლეობაზე გადანაწილებით. მაგალითად, ნორვეგიაში ნავთობგაზის მოპოვების ექსპორტი სახელმწიფოს ხელშია და მისი შემოსავლები მთლიანად ნორვეგიის მომავალი თაობის ფონდში ირიცხება, რომელმაც უკვე $1 ტრილიონ გადააჭარბა. ეკონომიკის რეფორმების ევროპულ-აზიური გამოცდილების პარალელურად კი არსებობს სამხრეთ ამერიკაში, აფრიკასა და პოსტსაბჭოთა ქვეყნებში განხორციელებული ეგრეთ წოდებული შოკური თერაპიის დოქტრინა, რომელიც მსოფლიოში გაპიარებული ეკონომისტის, ეგრეთ წოდებული ჩიკაგოს სკოლის წევრის ნობელის პრემიის ლაურეატის მილტონ ფრიდმანის ეკონომიკური რეფორმების თეორია, რომელმაც თავის დროზე მასობრივ სიღატაკეს შეაგდო ზემოთ ჩამოთვლილი ქვეყნების მოსახლეობა. აშშ-ის ადმინისტრაციის დირექტივები პოსტსაბჭოთა ქვეყნებში ანალოგიური რეფორმების განხორციელებას მოყვა ის, რომ მოსახლეობის 70% სამუშაოსა და ხელფასების გარეშე დარჩა, 70,000 მოქმედი ქარხანა-ფაბრიკა კი დაიხურა. ეს ყველაფერი ხდებოდა ერთი მუჭა ოლიგარქების არნახული გამდიდრების ფონზე. მიზანი კი ერთადერთი იყო, რომ ამერიკულ დასავლურ ევროპულ ჰეგემონიის გაჩანაგებული და დასუსტებული პოსტსაბჭოთა სახელმწიფოების სახით კონკურენტი არასოდეს ყოლოდა. ამის შესახებ დიდი ინფორმაციის შემცველია ამერიკული დოკუმენტური ფილმი შოკის დოქტრინა. ნობელის პრემიის ლაურეატი ჯოზეფ სტიგლიცი ამბობს, საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ ყველა იმედოვნებდა დემოკრატიასა და ეკონომიკურ რეფორმებზე, მაგრამ შედეგები იყო გულამაცრუებელი. აშშ ამ პროცესში მნიშვნელოვან როლს თამაშობდა. გამოჩენილი ამერიკელი ეკონომისტები დაჟინებით ურჩევდნენ რუსეთსა და სხვა ძველ კომუნისტურ სახელმწიფოებს გამოეყენებინათ შოკური თერაპია, რომლის შედეგადაც მოსახლეობის უმრავლესობა მნიშვნელოვნად გაღატაკდა. ამგვარად იმედი, რომ პოლიტიკური და ეკონომიკური რეფორმები მოიტანს კეთილდღეობას, დაინგრა. ამასთან ერთად აშშ მხარს უჭერდა რუსეთის მთავრობას, რომელმაც მთელი ნაციონალური სიმდიდრე გაზარდა ხელში ოლიგარქებს, რამაც გააძლიერა უთანასწორობა რუსეთში. შემდგომში სწორედ ეს ოლიგარქები და მათი მსახურნი დასავლეთის დირექტივები წლების მანძილზე ძარცვდნენ საკუთარ ქვეყნებს, ანგრევდნენ მის ეკონომიკას, ინდუსტრიულ ობიექტებს ჯართა ტყიდნენ, შიმშილის სამსხვრობლო წირავდნენ მოსახლეობას და ამას ყველაფერს აკეთებდნენ დემოკრატიის სახელით. ზუსტად ანალოგიური ანტისახელმწიფოებრივი რეფორმები ჩატარდა საქართველოშიც, რამაც უამრავი ადამიანური ტრაგედია და ეროვნული კატასტროფა მოუტანა ქართველ ხალხს, ისი მოწმეც ბევრი ჩვენთაგანია. ეროვნული ეკონომიკის აღმავლობის საქმეში დასავლეთის იმედად ყოფნა არსებული მრავალათეულწლიანი გამოცდილებით უკვე დიდ გულუფხვილებად და სისულელად უნდა იქნეს აღიარებული. რეალურად ამერიკული კორპორაციების ინტერესების დასაცავად იბრძვის მთელი ამერიკული სახელმწიფო სისტემა, სადაც ზოგჯერ არ ემორჩილებიან სუვერენული ქვეყნების მთავრობები, რომელთაც საკუთარი ეროვნული რესურსები საკუთარი ხალხის სამსახურში სურთ რომ იყოს. სწორედ ამ ვითარებაში ამერიკის ხელისუფლება იყენებს უკანონო მეთოდებს, რომ დაამხო ამგვარი დაუმორჩილებელი საკუთარი ქვეყნის პატრიოტი მმართველები. აშშ სახელმწიფო დეპარტამენტის ყოფილი თანამშრომელი უილიამ ბლამი ამბობს, უკანასკნელი 60 წლის მანძილზე აშშ-ის მთავრობამ სცადა მსოფლიოს 50 ქვეყანაში სახელმწიფო გადატრიალების მოწყობა. აქედან ნახევარში მან ეს მოახერხა კიდეცო. ამ თემაზე ინტერნეტ სივრცეში კონკრეტული ინფორმაციის მოძიება არ არის რთული. მასაჩუსეტის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის პროფესორი ნოამ ჩომსკი პირდაპირ აცხადებს, რომ ეს კორპორაციები ამერიკის მთავრობის შემადგენელი ნაწილია. მაგალითად, ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ხშირად ამ კორპორაციების რიგებიდან ირჩევა. ამ ვითარების გაცნობიერებით ძნელი არ არის იმ დასკვნის გაკეთება, რომ საქართველოს ამჟამად არანაირი რეალური სახელმწიფოებრივი სუვერენიტეტი არ გააჩნია და ძირითადი სტრატეგიული გადაწყვეტილებები ამ ბრიუსელში მიიღება ან ნიუ-იორკში, ან მათ წარმომადგენელ საელჩოებში. ამ დროს კი საქართველოს ჭირდება ზემოთ აღნიშნული მარიონეტული ნეოკოლონიური მმართველობითი სისტემის თავიდან მოშორება,
და ეროვნული აღშენილობის რეალური პროგრამის განმახორციელებელი ხელისუფლება. სწორედ ამგვარ ხელისუფლებას შეუძლია ქვეყნის ეკონომიკის მოდერნიზების პროექტების შემუშავება და მათ განსახორციელებლად საინვესტიციო ფონდების შექმნა, როგორც ეროვნული ბიუჯეტის თანხების მობილიზებით, ასევე საბანკო სისტემის რეგულირების საფუძველზე მისი ეროვნული ინდუსტრიის განვითარების სამსახურში ჩაყენებით. უცხოური ინვესტიციებისა და კრედიტების მოზიდვით ქართული პროდუქციისთვის ტრადიციული ბაზრების აღდგენითა და ახალი ბაზრების მოპოვებისათვის ზრუნვით. ამასთან ტრადიციული ისტორიულ პატრიოტებთან კორპორაციული წარმოების განვითარებით აღსადგენია ქართული საავიაციო, ქიმიური, სამხედრო სამრეწველო და სხვა დარგები. არაფერს ვამბობთ კვებისა და მსუბუქი მრეწველობის დარგებზე, რომლის ნედლეულის წარმოება კარგად გააზრებული პროექტებით ქართული რესურსებითაც შესაძლებელია, რადგან ამის მეცნიერულ-ტექნიკური პოტენციალი თავად საქართველოსაც გააჩნია. ეკონომიკის სტაბილური განვითარების, ეროვნული ვალუტის სიმყარის, უმუშევრობის აღმოფხვისა და ხალხის ცხოვრების დონის ამაღლების შესახებ არანაირი შინაარსიანი ანალიტიკური მსჯელობა არ მიმდინარეობს მთავრობისა და პოლიტიკური ელიტის მხრიდან, არადა საკმაოდ მარტივი საკითხია. გასულ წელს საგარეო ვაჭრობის ბრუნვამ 19 მილიარდი დოლარი შეადგინა, აქედან ექსპორტი იყო 5 მილიარდ 300 მილიონი დოლარის საქონელი, ხოლო იმპორტი 13 მილიარდ დოლარზე მეტი ღირებულების საქონელი. უარყოფითმა სავაჭრო სალდომ შეადგინა 8 მილიარდზე მეტი დოლარი. აღნიშნული სავაჭრო დისბალანსი არის უმთავრესი მიზეზი ეროვნული ვალუტის გაუფასურება ინფლაციისა, სადაც ბოლო პერიოდში დოლარის საერთაშორისო დონეზე დევალვაციას დაემატა ამერიკის ხაზინის მიერ დოლარის მასშტაბურად უკონტროლო ბეჭვისა და ბრუნვაში გაშვების გამო. ცნობილია, რომ აშშ-ის ბიუჯეტი 6 ტრილიონის ფარგლებშია. მისი დეფიციტი კი 2 ტრილიონამდეა, ხოლო ბოლო 2 წელიწადში გავლენიანი ეკონომიკური ექსპერტები ამტკიცებენ, რომ დამატებით 9 ტრილიონი დოლარი დაბეჭდეს, რამაც გამოიწვია დასავლეთში საქონელზე ფასების და, რაც თავისთავად პარალელურად საქართველოში უცხოურ საქონელზე ფასების მომატებაში პირდაპირ აისახა. სავაჭრო დისბალანსს რომ მივუბრუნდეთ, კონკრეტულად ეს ნიშნავს, რომ გასულ წელს საქართველოდან უცხოეთში 8 მილიარდზე მეტი დოლარი გავიდა, ვიდრე შემოვიდა. მაშასადამე უცხოეთში საქართველოს დაფინანსებით 8 მილიარდი დოლარის საქონელი იქნა წარმოებული. ამავე დროს აღნიშნული საქონლის წარმოებაზე იმავე უცხოეთში 100,000-ობით ადამიანი იქნა დასაქმებული და შემოსავლით უზრუნველყოფილი. აღნიშნულმა უცხო სახელმწიფოებამ მილიარდობით დოლარი მიიღეს ბიუჯეტში გადასახადების სახით. უშუალოდ უცხოელმა ბიზნესმენებმა ასევე მილიარდობით დოლარი მოგება ნახეს, რომელთა დიდი ნაწილი თავისთავად ისევ სხვა ქვეყნების ეკონომიკაში იქნა ინვესტირებული. ამ დროს კი საქართველოდან მიღებული მილიარდობით დოლარი დივიდენდები და ზემოთ მითითებული ქვეყნები წლის მანძილზე მაქსიმუმი 200 მილიონ დოლარს გადმოუგდებენ საქართველოს და ამის გამო ჩვენი ხელისუფლება დიდი უანგარო დახმარება აპიარებს. მერე 30 წლის მანძილზე მიღებული ამ გრანტების რაოდენობა შეკრებენ, მიიღებენ საერთო ჯამში რამდენიმე მილიარდიან დახმარებას და ამის გამო ლიბერალის პროპაგანდისტები ვითომ და ჩვენი კეთილისმყოფელი ქვეყნების მიმართ სამუდამო მადლიერების ზნობას თხოვენ ქართულ ხალხს. რეალურად კი დასავლეთის ქვეყნების მხრიდან თავსმოხვეული დირექტივებით განადგურებული ეროვნული ინდუსტრიის შედეგად ჩამოყალიბდა საქართველოს საგარეო ვაჭრობაში ყოველწლიური მრავალმილიარდიანი უარყოფითი სავაჭრო სალდო, რის გამოც ძირითადად სწორედ ამ დასავლური ქვეყნების ეკონომიკაში იქნა გადინებული საქართველოდან მისი დამოუკიდებლობის წლებში მრავალი ათეული მილიარდი დოლარი. ამიტომ მათი სამადლობელი არაფერი აქვს საქართველოს, პირიქით საყვედურის მიზეზი კი ნამდვილად გააჩნია. სამაგიეროდ ჩვენაირი განვითარებადი ქვეყნებისთვის მრავალმილიარდიან კრედიტებს არიშურებს დასავლეთისგან კონტროლირებადი საერთაშორისო სავალუტო ფონდი და მსოფლიო ბანკი, მაგრამ როგორც წესი, ეს თანხები გამოიყოფა მხოლოდ ინფრასტრუქტურული ან სხვა სოციალური პროექტებისთვის და არა ინდუსტრიული ობიექტის მშენებლობისათვის, რაც კონკურენტუნარიანი და სტაბილური ეკონომიკის შექმნის გარანტია. ეს კი კოლექტიური დასავლეთის ინტერესებში არ შედის და ამიტომაც ქვეყანა მრავალმილიარდიანი ვალების აბლაბუდაში ეხვევა, რომლის გადახდის პოტენციალი მას უკვე არ გააჩნია, რაც უცხო ძალებზე კიდევ უფრო დამოკიდებულს და შესაბამისად სუვერენიტეტ შეზღუდულად აქცევს ჩვენს ქვეყანას. ამავე დროს
საქართველოს ბიუჯეტს აღნიშნული კრედიტებისა და მისი პროცენტების გადახდა მძიმე ტვირთად დაწვება, რაც კიდევ უფრო აბრკოლებს ეროვნული ეკონომიკის განვითარებას. უცხოეთის შემუშავად გასული ემიგრანტებისგან თავიანთ ახლობლებზე ანუ კერძო პირებზე გზავნილებით საქართველოში დაახლოებით $1 მილიარდი შემოდის, რაც გარკვეულწილად აბალანსებს უცხოურ ვალუტაზე მოთხოვნას და ლარის სიმყარეს უწყობს ხელს. ამჟამინდელი ლარის გამყარება კი დიდწილად გამოიწვია საქართველოში რუსეთ-უკრაინის ომს გამოქცეულმა ბიზნესმა და ასიათობით უცხოელმა ემიგრანტმა. მაგრამ ეს დროებითი მოვლენაა და ეკონომიკის მდგრადი განვითარების საფუძველს ვერ შექმნის. ეკონომიკის გაჩანსაღების ერთადერთი გზა არის ეროვნული წარმოების, მცირე საშუალო და დიდი ბიზნესის განვითარება, რომელიც სისტემატური მსხვილი კაპიტალ დაბანდებების გარეშე ვერ მოხდება. თითქოს ეს ესმოდა კიდეც დავის დროზე ივანიშვილის ხელისუფლებას, რომელსაც თავად გაუკეთებია ხშირად რეზონანსული განცხადებები ეგრეთ წოდებული საპარტნიორო ფონდის საინვესტიციო პორტფელის შესახებ, რომელიც $6 მილიარდია მობილიზებული, მაგრამ სამწუხაროდ კონკრეტულად აშენებული ან მშენებლობაში მყოფი საშუალო და დიდი საწარმო ობიექტების შესახებ იშვიათად თუ რაიმე გვსმენია. მას შემდეგ რაც ბიძიან ივანიშვილის გლობალისტური ცენტრების ზეწოლით სრულიად უკანონოდ კუთვნილი ფინანსები გაუყინეს და შვეიცარიის ბანკში, ამით კიდევ უფრო მყარდება ის პოზიცია, რომ მას თავის დროზე საშუალება არ მისცეს და არც ახლა აძლევენ, რომ საარჩევნო დაპირებები შეასრულოს და ეროვნული წარმოების განვითარებაში დიდი ინვესტიციები განახორციელოს. ასევე იაფი ანუ დაბალპროცენტიანი კრედიტები ხელმისაწვდომი გახადოს ქვეყანაში საწარმოო ტექნოლოგიების შემოსატანად. ეროვნული წარმოების აღმავლობის მიზნით გარდამტეხ პოლიტიკას არც ღარიბაშვილის ხელისუფლება არ ატარებს, თუმცა სიმართლე უნდა ითქვას, რომ აწარმოეს საქართველოს პროექტების დაფინანსება საგრძნობლად გაიზარდა, მაგრამ ეს მაინც ზღვაში წვეთია და საქართველოს ეკონომიკის სავალალო მდგომარეობას და მისგან გამოწვეულ მასობრივ მუშევრობას, სიღატაკესა და ქვეყნიდან შრომის უნარიანი მოსახლეობის ემიგრაციის მტკივნეულ პრობლემებს ვერ გადაჭრის. ნეოლიბერალისტური ეკონომისტები გამოსავალს მხოლოდ საქართველოში უცხოური ინვესტიციების და უცხოური ემიგრაციის მოზღვავებაში ხედავენ. საქართველოს ამჟამინდელი ხელისუფლება სააკაშვილის ანტინაციონალური ხელისუფლებისგან განსხვავებით საკანონმდებლო ბერკეტებით ცდილობს, რომ საქართველოს სასოფლო-სამეურნეო მიწები მასობრივად უცხოელების ხელში არ აღმოჩნდეს, რაც ეროვნული ღალატის ტოლფას იქნება, მაგრამ ეკონომიკას გარდაუვალი კანონზომიერებები გააჩნია და თუ ადგილობრივ მოსახლეობას არ მიეცება წარმატებული სამეურნეო საქმიანობის ხელშემწყობი პირობები, მაშინ საბოლოო ჯამში საქართველოს მიწა-წყალს ფინანსურად ძლიერი და ბიზნეს საქმიანობაში ბევრად გამოცდილი უცხოური ემიგრაცია მაინც დაეპატრონება. ამასთან ერთად მიგვაჩნია, რომ უნდა მოხდეს იმ სტრატეგიული დარგების, რომელიც საქართველოს კონსტიტუციით სახელმწიფოს გამგებლობაში უნდა იყოს მოქცეული საკონტროლო პაკეტების გამოსყიდვის გზით ნაციონალიზაცია და სახელმწიფოსა და ხალხის სამსახურში ჩაყენება. ეს ეხება ელექტროენერგიის, გაზის და წყალგამანაწილებელ სისტემებსა და ინფრასტრუქტურას, რომლებიც მათ რეალურ ღირებულებასთან შედარებით ბევრად იაფად აქვს ჩავარდნილი ჩაგდებული ხელში უცხოელან ადგილობრივ ინვესტორებს და ქართველი ხალხი ამის შედეგად მათი ძარცვის ობიექტია. ეს ასევე ეხება ელექტროსადგურებს, პორტებს, აეროპორტებს, კომუნიკაციის ანუ კავშირგაბმულობის საშუალებებს, სიაღისეულის დიდ ნაწილს, რომელთა ექსპლუატაციით $100 მილიონი მოგება არა სახელმწიფო ხულაბაში, არამედ უცხოური კორპორაციების ან ადგილობრივი ოლიგარქების ჯიბეში მიდის. ამ მიმართულებით საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის ბოლო ინიციატივები ნამდვილად პატრიოტული, ამავე დროს ქვეყნისთვის ეკონომიკურად მომგებიანია. მხედველობაში მაქვს ხუდონხესისა და ანაკლის სპორტის მშენებლობაში სამთავრობო მონაწილეობის შესახებ მიღებული გადაწყვეტილებები. წარმოების რენტაბელურობის დონე დამოკიდებულია საქონლის თვითღირებულების სიმცირეზე. ამისთვის საჭიროა წარმოებისთვის საჭირო იაფი ნედლეული, წყალი, ელექტროენერგია, გაზი, ქვანახშირი, ყოველივე ეს თავისი გამანაწილებელი ინფრასტრუქტურით, როგორც ზემოთ აღნიშნეთ, უცხოელებზეა გასხვისებული. დასავლეთიდან რეკომენდირებული პრივატიზაციით, ანუ მრავალწლიანი იჯარით, ხოლო მის ამჟამინდელ მფლობელებს მათზე საკმაოდ მაღალი ფასები აქვს დაწესებული. მაგალითად, საბალანსო ელექტროენერგიის საშუალო შეწონილი ფასი შეადგენს საშუალოდ 14 თერცს, ხოლო გამანაწილებელი კომპანიების მიერ ის უკვე საყოფაცხოვრებო მომხმარებელზე იყიდება 22-დან 26 თეთრამდე ფასით, ხოლო წარმოებისათვის მისი ფასი 32 თეთრამდეა გაზრდილი. არადა ჰიდროელექტროსადგურებით ხდება ჩვენთან ძირითადად ელექტროენერგიის გამომუშავება, რაც ყველაზე იაფი ენერგიის მიღების წყაროა. ამიტომაც
ელექტროსადგურებისა და ელექტროენერგიის გამანაწილებელი ქსელების ნაციონალიზაცია უნდა მოხდეს და სწორი სახელმწიფო მენეჯმენტის გატარების პირობებში ქვეყნისთვის ელექტროენერგიის სტაბილური მიწოდება განხორციელდება მის რეალურ ფასებში. ახლა კი ეს უცხოელი ინვესტორები რა ინვესტიციასაც ჩადებენ, უკან ათმაგი მიაქვთ. მათ მიერ დანიშნულ ხელმძღვანელ პერსონალს 10,000-ობით დოლარ ხელფას უნიშნავენ, რაც ქვეყნის კანონიერი ყაჩაღობის ფორმას იღებს. თავისთავად ცხადია ანალოგიური ვითარება წყალგამანაწილებელი სისტემებშიც. კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, რომ საფინანსო საკრედიტო რესურს, ანუ საბანკო სისტემას სჭირდება სახელმწიფო რეგულირება, ისე რომ წარმოების სფეროს კონდეს საშუალება მრავალწლიანი იაფი ანუ დაბალპროცენტიანი კრედიტების აღებისა, რაც ხორციელდება უცხოეთის განვითარებულ ქვეყნებში. სტატისტიკას რომ გადავხედოთ, აღნიშნულ ქვეყნებში ეროვნული ბანკების მიერ დაწესებულ საპროცენტო განაკვეთები ბევრგან წლიურად 0,1-0,5%-ია, ხოლო კომერციულ ბანკებში წლიურად 60%-ს არ აღემატება, როცა საქართველოს ბანკები ხალხის მძარცველ მევახშეებად არიან ქცეულნი და ამავე დროს მაღალი პროცენტებით აკოტრებენ ეროვნულ წარმოებას. მაგალითად, თბილისის ბანკთაშორისი სავალუტო განაკვეთი 11%-ია, ხოლო კონკრეტული კომერციული ბანკები საშუალოდ 16-24%-ში გასცემენ სესხებს, რაც ბიზნესის არა განვითარების, არამედ მკვლელობის იარაღად არის ქცეული. სადღეისოდ საქართველოს კომერციული ბანკების მთლიანი აქტივები 67 მილიარდ ლარს შეადგენს. გასულ წელს მათ გასცეს 53 მილიარდი ლარის ოდენობის სესხები და მათგან სამრეწველო საქმიანობაზე მხოლოდ 3 მილიარდი ლარის სესხია გაცემული. სამაგიეროდ სამხმარებლო სესხებზე გაცემულია 7 მილიარდი ლარი, რომლის დიდი ნაწილი თავისთავად უცხოეთიდან იმპორტით შემოსული საქონლის შეძენაზე იხარჯება, ანუ სხვა ქვეყნების ეკონომიკის აღმავლობას ემსახურება. ანალოგიურად ვაჭრობის სექტორზე გაიცემა მილიარდობით ლარი, რომლის დიდი ნაწილი იმპორტით საქონლის შემოტანაზე, ანუ იგივე სხვა ქვეყნების ეკონომიკის გაძლიერებისთვის იხარჯება. ამიტომაც აუცილებლად მიგვაჩნია, რომ სახელმწიფოს მხრიდან რაციონალურად დაგეგმილი რეგულაციები, რომელთა საფუძველზე საქართველოს სამრეწველო სექტორისთვის ხელმისაწვდომი გახდება იაფი კრედიტები და ამავე დროს ამგვარი პოლიტიკით საბოლოო ჯამში ქართული საბანკო სისტემა დიდ მოგებას ნახავს, რადგან მრეწველობის განვითარებას ზრდის ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის ოდენობას, რაც პირდაპირ კავშირშია საბანკო სექტორში ბევრად მეტი თანხების აკუმულირებასთან და შემდგომში იმავე ბანკებისგან დაბალპროცენტიანი კრედიტების მოთხოვნილების ზრდასთან. ქვეყნის ინდუსტრიალიზაციის წარმატებულად განხორციელების მიზნით ეკონომიკის სამინისტროში უნდა შეიქმნას ეროვნული ინდუსტრიის განვითარების კომიტეტი ან დეპარტამენტი, რომელიც დაკომპლექტდება მაღალი დონის ეკონომის ტექნოკრატ სპეციალისტებით, რომლებიც ცალკეული საწარმო ობიექტების მშენებლობის მიზანშეწონილობის დამამტკიცებელ კონცეფციებსა და პროგრამებს შესთავაზებენ მთავრობას. თავად სახელმწიფომ საბიუჯეტო ეკონომიის ხარჯი უშუალო წარმოებაში ყოველწლიურად უნდა განახორციელოს 2-3 მილიარდი ლარის ინვესტიციის ჩადება მრავალწლიანი კრედიტის სახით, მაქსიმუმი 1%-იანი წლიური საპროცენტო განაკვეთით, სესხის დაბრუნების მრავალწლიანი შეღავათით, სანამ ბიზნესი განვითარდება და საქონლის გასაღების მყარ ბაზარს არ მოიპოვეს. სახელმწიფოს მატერიალურ-ტექნიკური მოთხოვნილებების დაკმაყოფილებისას საქართველოში მოქმედი საწარმოების დამკვეთად უნდა იქცეს ეროვნული მთავრობა, რაც წარმოების განვითარებისთვის დიდ ხელშემწყობ საშუალებას წარმოადგენს. ამგვარად პირველ ეტაპზე უნდა განვითარდეს სამამულო სამხედრო მრეწველობა, სასროლი იარაღის, ტყვია-წამლის, მცირე გაბარიტიანი ტრანსპორტის, ჯავშან მანქანების, მოტოციკლეტების, ველოსიპედების, სადაზვერო და მოერიშე უპილოტო საფრენი აპარატების წარმოების სახით. ამასთან ერთად სამხედრო ამუნიცია, ტანსაცმელი, ფეხსაცმელი, ჯავშან ჟილეტები და მუზარადები, რომელთა საყოველთაო სავალდებულო სამხედრო სამსახურის დანერგვის პირობებში ასეულ ათასობით კომპლექტი დასჭირდება საქართველოს შეიარაღებულ ძალებს, ხოლო საქართველოში უნდა იწარმოებოდეს შესაბამისი მაღალი ხარისხი და ამიტომაც უნდა იქნას შეძენილი მათი წარმოების დანერგვისათვის აუცილებელი ტექნოლოგიები. საკამათო არ არის, რომ საქართველოს არის თავისი ბუნებრივი მონაცემებით აგრარულ სფეროსა და მასთან დაკავშირებული მსუბუქი მრეწველობის განვითარებისათვის ხელსაყრელი პირობების მქონე ქვეყანა. ამასთან ერთად ქვეყნის სასოფლო მიწების დიდი ნაწილი მცირე ფართობიან აკვეთებად არის საკუთრებაში გადაცებული და ამ ტიპის აგრარული მეურნეობები რომ მომგებიანი გახდეს, ამისთვის საჭიროა სოფლის მეურნეობის მასობრივად ხელმისაწვდომი მექანიზაცია. ამიტომ ვფიქრობთ, რომ უნდა შეიქმნას უახლესი საწარმოო ტექნოლოგიების მქონე მცირე გაბარიტიანი სასოფლო სატრანსპორტო ტრაქტორებისა და მანქანა დანადგარების ქარხნები და შესაბამისი პროფესიული კადრების მომზადების შემდეგ მათი განთავსება და ამუშავება უნდა მოხდეს ერთი ქარხნისა დასავლეთ საქართველოში, ხოლო მეორესი აღმოსავლეთ საქართველოში. აღნიშნული ქარხნების პროდუქცია მრავალწლიანი
დაბალპროცენტიანი სესხებით უნდა გადაეცეთ ფერმერებსა და სასოფლო კოოპერაციებს. კონკრეტულად სასოფლო-სამეურნეო კოოპერაციების შექმნასა და რენტაბელურად ამუშავებისათვის სახელმწიფომ უნდა შეიმუშაოს და დააკანონოს სპეციალური პროგრამა, რომლის შესახებაც შემდგომში ვისაუბრებ. ამასთან ერთად ვფიქრობთ, აუცილებელია საქართველოში მცირე გაბარიტიანი მანქანებისა და ორთვლიანი და სამთვლიანი ღია და დახურული მოტოციკლეთ სკუტერების წარმოება, ეკონომიკურ და ეკოლოგიურ საწვავზე ელექტრო და გაზზე მომუშავე მოტორებით, რომელთა საწარმოებად ცალკე სპეციალური ქარხნის შექმნა იქნება საჭირო. ზემოთ აღნიშნული მოტორების წარმოების საფუძველზე შესაძლებელი გახდება ქართული როგორც სამხედრო დანიშნულების, ისე სატრანსპორტო და სასოფლო-სამეურნეო უპილოტო საფრენი აპარატების, დრონების, სარაკეტო დანადგარებისა და მცირე გაბარიტიანი თვითმფრინავების და ვერტმფრენების წარმოება. ბოლო პერიოდში პილოტირებული სატრანსპორტო და სამგზავრო დრონების ინოვაციური პერსპექტიული ტექნოლოგიები ვითარდება და ვფიქრობთ, ამ დარგის განვითარებას უნდა მიექცეს საქართველოში დიდი ყურადღება. საქართველოს საზღვაო ქვეყანაა. ბათუმში საბჭოთა პერიოდში მაღალხარისხიანი კატერები იწარმოებოდა. ვფიქრობ, მცირე გაბარიტიანი იახტების წარმოება და მათთვის შესაბამისი ინფრასტრუქტურის განვითარება საკმაოდ მოთხოვნადი იქნება კერძო და ტურისტული სეგმენტისათვის. ქართული სამხედრო ფლოტისგანაც და საზღვაო სატრანსპორტო ორგანიზაციებისგანაც იქნება შესაბამისი შეკვეთები. ამიტომ სახელმწიფოს პატრონაჟით აღნიშნული დარგის განვითარება ქართული ინდუსტრიის აღდგენა-მშენებლობის ერთ-ერთ მიმართულებად უნდა იქცეს. საქართველოს მზის ენერგიის გამომუშავების დიდი პოტენციის მქონე ქვეყანა, ამიტომ მზის ბატარეების წარმოება უნდა იქცეს ერთ-ერთ პრიორიტეტულ დარგად. მით უმეტეს მისი შემადგენელი სტრუქტურის მასალების წარმოების გამოცდილების მქონეა ჩვენი ქვეყანა. მაგალითად, მინისა და მათი საწარმოებელი ნედლეულიც საკმარისად გააჩნია. საჭირო ამ დარგის პროფესიონალი კადრებით მომზადება და შესაბამისი ტექნოლოგიების მქონე საწარმოო გახსნა, რაც მონდომების შემთხვევაში სრულიად განხორციელებადია, ხოლო აღნიშნული პროდუქცია კერძო სექტორზე უნდა გავრცელდეს შეღავათიანი საკრედიტობით აფინანსებით. საქართველოში სამშენებლო მასალების გარკვეული ასორტიმენტი ეროვნულ ბაზარსაც აკმაყოფილებს და ექსპორტზეც კარგად გადის. ხედულობაში გვაქვს ცემენტის წარმოება, ელექტროკაბელები, წყლის მილები და სხვა, მაგრამ იმის გამო, რომ საქართველოს დემოგრაფიული პრობლემები რაც შეიძლება სწრაფად უნდა გადაწყვიტოს, რასაც შესაბამისი სახელმწიფო სამშენებლო პროგრამები დიდ როლს შეასრულებს, რომელთა შესახებაც ცალკე გადაცემაში ვისაუბრებთ, ამიტომ ახლო მომავალში საცხოვრებელი და სამეურნეო ობიექტების მასობრივი მშენებლობებია მოსალოდნელი და ამ მიზნით საქართველოში უნდა დაინერგოს სხვადასხვა სამშენებლო მასალების წარმოება, ხარისხიანი მეტყლა კაფელი, სატექნიკური მასალების, იატაკის ლამინატის, შენობების სახურავების, აღებავებისა და ასე შემდეგ. ეკოლოგიური და ეკონომიკური მიზანშეწონებებიდან გამომდინარე, უნდა იგრძნოს საქართველოსთან ხის მორების გატანა და სამაგეროდ უნდა განვითარდეს ქართული ავეჯის წარმოება შესაბამის რეგიონებში, სადაც ძირითადად დასაქმდება ადგილობრივი მოსახლეობა. სამამულო ავეჯი უნდა იქცეს თავად საქართველოში მოთხოვნად პროდუქციად. ამიტომ უნდა იქნას უზრუნველყოფილი მისი მაღალხარისხიანობა და ასორტიმენტის მრავალფეროვნება. ავეჯისა და სხვა დარგების წარმოების განსავითარებლად უნდა შეიქმნას ქართული ნატურალური და ხელოვნური ტყავის მასალების წარმოება, ასევე პლასმასის წარმოება იგივე მანქანათმშენებლობისათვის, რომლის გამოცდილებაც არსებობდა რუსთავში. ამ ვიდეონა ჩანაწერში თემის მასშტაბურობის გამო ქართული ინდუსტრიის თითოეული დარგის განვითარების შესახებ ვერ ვისაუბრებთ. მით უმეტეს ამისთვის საჭიროა შესაბამისი პროფესიონალი კადრების მიერ კონკრეტული საპროგრამო ნაშრომებისა და გეგმების შედგენა. მთავარია, რომ ჩვენ გაგვაჩნია ქართული ეკონომიკისა და ინდუსტრიის განვითარების სტრატეგიული მიმართულებების გეგმის მონახაზი, რომლის საფუძველზე შესაძლებელია კონკრეტული დარგების განვითარების ზუსტი პროგრამების შედგენა. მთავარია, რომ ჩვენი ქვეყანა და ხალხი სხვა ქვეყნების ეკონომიკური დანამატიდან და ძირითადად სხვისი პროდუქციის მომხმარებელი ერიდან, ანუ კოლონიური წარმონაქმნიდან იქცეს თვითყოფადი ეკონომიკის მქონე მწარმოებელ ერად, რასაც დაეფუძნება ქვეყნის სამეცნიერო და ტექნოლოგიური სფეროს განვითარება, დემოგრაფიული სტაბილურობა, ეროვნული უსაფრთხოება და კეთილდღეობით ცხოვრების პერსპექტივა. ქართველი ერი თავის თანამემამულე სხვა ერების წარმომადგენლებთან ერთად, რომლებიც ქმნიან და წარმოადგენენ საქართველოს მკვიდრ მოსახლეობას, თავისი დიდი შემოქმედებითი წარსულით, მებრძოლი ბუნებით, შრომის უნარიანობითა და სიცოცხლის სიყვარულით, ღირსია, რომ უკეთესი აწყვოსა და მომავლის რეალურ აღმშენებლობაში იყო ჩართული. ამგვარი შრომა კი თავად წარმოადგენს იმედიანი და პერსპექტიული ცხოვრების საფუძველს. ამიტომ დროა ჩვენი საამაყო წარსულის საფუძველზე ღირსეული მომავლის აღმშენებლობისთვის ერთმანეთს გვერდით დაუდგეთ და ერთად ვაკეთოთ საქართველოს საკეთილდღეო საქმეები.